შემდეგი კი გახლავთ მაკრონ და ნატალია. ხი ძალიან მხიარული გარემოა ჩვენ. აბა. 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 ჩემი პატარა ტარზანი. თელ ჩემ დროს ხარჯავ ბავშვებზე. 1 2 3 აბა 9 კაბრო, დაიღალე? Deda, dediko, ჩემო რამაზო, ასი ღერა შემსი რომ გაგახარო. გინოცვალე, დედი, შენს მენა რო არ გაგდე. ძალიან გამახარე. აი ბიჭო. დღეს ვერ დამთავრდეს ყველაფერი ისე როგორც არის. მთელი სიცოცხლე მეყოფა ეს პოზიტივი, რომელიც მივიღე ამ პროექტიდან. 4 სკამის ეტაპი ძალიან რთული ეტაპია. მე მაინც ისე ვიფიქრებ სიამოვნებაზე, რომელიც რომელსაც მანიჭებს მე სცენაზე დგომა. მატილდა კატალია. Hi. That music I hear, I get misty. The moment you're near, you can say that you're leading me. And it just don't you Would I wander through this wonderland alone, never knowing my right foot from my left, my head from my glove. ოჩა აგვაყელეთ ოთხივე მაინც ეხა იტირებს თოთაც ე კონკურსანტების და მენტორების ყველა ფეხზეა გილოცავთ მატილდა გილოცავთ მე შევნიშნე რომ ლელას ცემლებიც იცი რა შესარჩევდე მატილდა ტიროდა და ეხლა მე ვტირი ლელა გაწირეს ხო? დაიწყოთ შეფასება. სტეფანე, თხოვთ. აუ, ძალიან მინდა ჩავეხუტო. ვიცი რომ სკამების ტურზე არ შეიძლება, მაგრამ ჩავეხუტები და უკან წავალ რა. მაპატიეთ, ემოციური ვარ ძალიან, როდესაც მატილდას ეხება.
ყველაზე ახლოს არის ჩემთან, არ ვიცი რა შეიძლება ვთქვა. აი ეს არის მაგალითი, როცა არც ხმაგა, არც ტექნიკა, არც ისუფთავე, არაფერი, მაგრამ ოთხივე ჟიურის წევს და ასევე მთელ დარბას აყენებ ფეხზე. ეს არის ხასიათის ზუსტი გადმოტანა, მუსიკის შეგრძნება და ბოლომდე მუსიკაში ჩაფლა. თქვენ ეს შეძელით, თქვენ ხართ ძალიან მაგარი არტისტი, მე მინდა თქვენთან მეგობრობა, მე მინდა თქვენ კონცერტებზე სიარული და თქვენ ხართ ძალიან მაგარი. დიმაგლობა სტეფანე გიორგი. არა მარტო ჟიური და მაყურებელი, ყველა შენი კონკურენტი ხო დაინახე ბატილდა, ყველა სცენაზე ფეხზე იდგა. წესით კონკურსანტებს სულ არ უნდა აწყობდეთ, რომ ბათი კონკურენტი ასეთი ძლიერი იყოს, მაგრამ შენ შეძელი ყველას ფეხზე დაყენება. წინავ მართლა, აი საკუთარ კაბასავით წინავ. ოშა ხდერიკო. და უსმენთ კატეგორია გოგოების მენტორს ლელა გვითხარი. ლელა ჩამოერეცხა თვალები. ლელა გამარჯობა. ლელა აქ არ არის ახლა. მაწილდას რაღაცა განსაკუთრებული ვოკალური მონაცემი არ აქვს, მაგრამ აქვს ის, რაც არ აქვს სხვას. ეს გემოვნება, ეს არტისტიზმი, ეს მომხიბვლელობა და საოცარი სევდა ხმაში. არ ვიცი, მართლა ძალიან ახლოს ხართ სულთან და გულთან. თვითონ როგორ იცარის არის? გადაწყვეტილების დრო მოვიდა ლელა, უნდა გვიპასუხო. მატილდა რჩება თუ მიდის? სულ 4 სკამია. საკმაოდ სერიოზული დილემის წინაშე ვდგავარ. ანუ ძალიან რთულია. ანუ მაგრამ ახლა თავისუფალი გაქვს, მთელი ავტობუსი და ცარიელი. იგი მასადე. შენ უკვე შემეში და უკვე შენი განაღდებული გაქვს და ეხა ეხა მე მასად. მეტად ჩემო, არავინ არ მაპატიებს. რა თქმა უნდა, მაწილდა რჩება. რა თქმა უნდა, მაწილდა რჩება, რჩება, რჩება. მაწილდა გილოცავ. თუ შეიძლება დაიკავეთ თქვენი სკამი და თავარი არის ამ სკამის შენარჩუნება და გისურვებთ რომ ბოლომდე იჯდეთ ამ სკამზე. ჩვენ კი უნდა გავაგრძელოთ, ხო?